წარმოსადგენია. ერთ-ერთი კითხვა, რომელიც მე მეჩდება, ნუ მეცნიერებასთან დაკავშირებით, არის თვით შეგრძნობის პრობლემა, რომელიც მე მგონია მეცნიერება ვერანაირად ვერ ხსნის. მაგალითად, ნებისმიერი ადამიანი თავის თავს გრძნობს, როგორც პენროუს რომ აქვს წამოჭრილია იდეა, არ ვიცი ვის აქვს ჩამოჭრილი self consciousness. ანუ თითეული ატომი ან ელექტრონი, ნუ ჩვენი გაგებით არის უბრალოდ ნაწილაკი, რომელიც მოძრაობს. დამოუკიდებელი თითქოს. კი, მაგრამ ჩვენ რომლებიც შევსგებით ერთად როცა ვართ, ხო? შეგვიძლია კიდევაც დავსვათ ეს კითხვა და ხო? აი ეს არის მართლა გაუგებარი კითხვა. ხო, მეცნიერებისთვის გაუგებარი, ანუ რელიგია ამბობს, რომ მისთვის ეს გასაგებია და ამიტომ ესე იგი მე მგონი ეს არის ესეთი იამპატოცკი არის ერთ-ერთი შესანიშნავი ну წარმოშობით პოლონელი და ესე ფრანგი მწერალი არის და ერთი რომანი აქვს სულა რუკაპის ნაიძინაევ სარაგოსი რო სულა ეს სარაგოსაში ნანახი ხელნაწერი ხო და აი იქ აქვს მოტანილი თავის რომანში არის კამათი გეომეტრსა და სამღდელო პირს შორის და ბოლოს მედიანი მდასკვნამდე რომ ეს არის რაღაცა ღერძი და ეს ორი ესე იგი ეს ორი ნუ მეცნიერება თუ გინდა თუ ეს ფილოსოფია ერთმანეთისკენ მიდიან და არასოდეს არ გადაეკვეთებიან მაგრამ მიდიან ესე თანდათანობით უახლოვდებიან იმ ღერს რომელიც არის ჭეშმარიტება ალბათ ისე რომ პრინციპში წინააღმდეგობა მეცნიერებასა და იმას შორის ჩემი აზრით არ არის გააჩნია როგორც მეცნიერს და გააჩნია ხო მეცნიერს გააჩნია ცხადია მაგრამ მე მეცნიერებაზე ვლაპარაკობ და არა მეცნიერს ну товарища реалурат нецнирებამ შემოიტანა ეს იდეა აბსოლუტურად დამოკიდებლად ის ვარ ფიქრობდა რომ აი მოდი ადამიანი გავითვალისწინო ანუ მე მის მომინდა რომ როდესაც ასე ვთქვათ რელიგიიდან შემოდის ეს ბუნებრივია მისი დანიშნულება ეს და როცა შემოდის იგივე იდეა რომელიც აი თქვი მართალია აქ ბევრი უამრავი პრობლემა ეს უკვე საინტერესოა და ჩემს ეს რაღაც სასწაულს გავს როცა მეცნიერებს ამბობს იგივეს ან დაახლოებით იგივეს რაც უნდა თქვას რელიგიას და პრინციპში ეგ სწორია ერთის მხრივ ჩვენ ხა ამის ისე ვთქვათ საწინააღმდეგო არის ერთი თავარი საიდან რა ვინ თქვა რომ უნდა იყოს ის ყველა ის არსება უნდა იყოს ისეთივე ბიოლოგიური სტრუქტურის როგორიც ვარ ჩვენ მაგრამ ეს უკვე სპეკულაციაა კიდე უფრო სერიოზული ვიდრე ესეც სპეკულაცია სინამდვილეში უფრო ანუ აქ შეიძლება ძალიან ბევრის თამაში და სინამდვილეში არაფრის თქმა რეალურად კი მე ასე მგონია რომ ეს ამოცანა დასვა მეცნიერებამ ძალიან საინტერესოა მეცნიერებაში ეს იდეა არ ვიცი, რამდენად ვითარდება აი ამ პროცესში არის, უბრალოდ მოიტანა ჰოილის შემთხვევაში მოიტანა რაც აუცილებლობამ, მაგრამ პრინციპში ეს საკითხი დაისვა ფილოსოფოსებისთვის რეალურად, ონტოლოგებისთვის და თეოლოგებისთვის უპირველეს ყოვლისა. ამიტომ რა ვიცი, მე პირადად ძალიან ასე ვთქვათ, თავისებურად რაღაც მიხარია ხოლმე, როცა ხედავდა ასტროფიზიკამაც მიიღო მონაწილეობა აი ამ მნიშვნელოვანი იმაში. ანუ ფორუმები მაგალითად დღეს გაატენილია, უბრალოდ სერიოზული ფორუმებია, მე არ მომ რაღაც. ისეთ საათს ზედაჭი ონტოლოგები არიან და მიდის, ასე ვთქვათ, ბძოლა სერიოზულად. ეს მართლაც ღია ეს საკითხი, მაგრამ გარკვეული წინაპირობები ჩანს. მე აქ არ ვთქვი, სხვადასხვა ის აი რატომ არ არის მეტგანზომილებიანი, ვთქვათ, 4 განზომილებიანი. ისევ და ისე იმ დაშვებით რომ ჩვენ ვარსებობთ, როგორიც ვართ. ნუ მაშინ ელემენტარულად პლანეტების ჩვენ ვარსებობთ იმიტომ რომ ვართ პლანეტაზე რომელიც არის ასე ვთქვათ სტაბილურად მბრუნავი ხო მზის გარშემო თუ განზომილება იქნებოდა უფრო მეტი აი ამ ტრაექტორიის შენარჩუნება მზის გარშემო დედამიწის მოძრაობის ასევე შეუძლებელი იქნებოდა თუ დაშვება პირველი კანონები იმ ზოგად სტრუქტურაში ზის როგორიც ჩვენ გვაქვს ამ სამყაროში ჩვენს სამყაროში ერთი და ცოცხალი არსება ისეთია როგორიც არის ჩვენი მაგრამ აქ კონტრკითხვა არის ხოლმე, როცა ვიღაც ამბობს, ხომ შეიძლება სხვანაირი იყოს. კონტრარგუმენტი, რომელიც არგუმენტიც არ არის, უბრალოდ რაღაცნაირი ფრთხილი დამოკიდებულების ისაა. არის კიდე რომ ბევრი სამყარო არსებობს და კი, არა, ვინც მას მიკროფონი აიღებდა ეს. აი სწორედ ეგ არის. არის ესეთი კიდე თეორია, რომ ბევრი სამყარო არსებობს, თუმცა ეს დადგენილი არანაირად არ არის. არა, ეს უფრო ფანტაზიას გავს ვიდრე. პირველი, რატომ არ არის? ასე ვთქვათ, ფიზიკური რეალობის თვალსაზრისით, ეს სამყაროები პრინციპულად არ დაიკვირდება. ამიტომ ანუ თვითონ იდეაშია ჩადებული რომ მისი დაკვირვება შეუძლებელია. შენ ვერ გაზომავ არა, იმიტომ რომ დღეს არ შეგიძლია, ვერ დაინახავ ვერასდროს. ამიტომ ირთვება შეიძლება მაღალი ენერგიების დროს მაგალითად როდესღაც გაზომავ. არა, არის ეს შესაძლებლობა, ქვია რაღაცა რუსულად კროტოვი ნორი ქვია და ისე ჩის. ნუ ახლა ეს რა თქმა უნდა ჯერ შევიდა. მაშინ მივდივართ, ხო, მაშინ მივდივართ, მაგრამ მე
სუსტ ანთროპულ პრინციპამდე, ეგრეთ წოდებულ სუსტ, ანუ მაშინ რო თუ მრავალი სამყაროა, სადაც ერთიდან მეორეში გადასვლა შეიძლება, ასე ვთქვათ, უწყვეტად, მაშინ ეგრეთ წოდებული ძლიერი ანთროპული პრინციპი, რომ ყველაფერი მორგებულია ადამიანს, გადადის სუსტ ანთროპულ პრინციპში. მაგრამ იცი, ეს აი რაც შეეხება აი ამას, აი ამ ჭის ხრელს არა და აი რომ გადასვლა შეიძლება და რომ სამყაროები არის, ეს გაცილებით უფრო ძნელი ესე იგივე დონის საჭიროა რომ მე ვირწმუნო ეს და არა რაღაცნაირად მივიღო. Ну, შემიძლია რაღაც ფორმულები დავწერო და რაღაცა თქვა, მაგრამ ესეც იმდენად არარეალურია, რომ ეს უფრო გავს ესეც სარწმუნოებას გავს და ჩვენი სარწმუნოების შეცვლა იმ სარწმუნოებით ალბათ არ ღირს. საინტერესო არგუმენტია, მე ფიქრია. მაგ არგუმენტით. თუმცა აქ არის აი, როდესაც მრავალსამყაროიანი მოდელია, სადაც პრინციპულად დაუკვირვებადია, იქ უკვე ფილოსოფოსები ამბობენ, რომ ოკამას სამართლებლის პრინციპი ერთვება ეკონომიურობის პრინციპი. არ დაიკვირვება, ესე იგი, არ არსებობს და ის უნდა მოჭრა, ასე ვთქვათ. თუ პრინციპულად არ დაიკვირვება, იმიტომ კი არა, რომ დღეს არ დაიკვირვება, ამ პრინციპში შეუძლებელია. ხო, უნდა. მაშინ, ასე ვთქვათ, ავტომატურად واردება ეს. ხო, მაგრამ მე არ შემხვედრია იმ სამყაროდან გადმოსული აქეთკენ პიროვნება, რომელსაც მე დაეთაპერაკებოდი, ამიტომ ცხადია, რომ იგივე პრინციპით შემიძლია ის მოუკვეთ. ხო, არა, ნუ პიროვნება აუცილებელი არ არის. საკმარისია თუნდაც ნაცნობი დაინახო ან გაზომო ან რაღაც ასე თქო. ხო, მაგრამ ესეც უფრო ჩემი ფანტაზია იქნება, ვიდრე ესე ჩემი თეორიების შედეგი და არა მართლა დაკვირვება. მე იმ ნაცნობს ვერ დავინახავ, ერთად. კი, რა თქმა უნდა, კი. ეს ამხრივარი ძალიან, ასე ვთქვათ, ამხრივარი ეს თემა ძალიან აქ არის ბევრი სპეკულაციაც, სწორედ იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. და ამხრივ სერიოზულიც არის იმდენად. მე მგონი ძალიან ზედმეტად ფილოსოფიაში გადავარდი და მოდი ახლა ისავქნათ, რა ქვია, ცოტა დაუბრუნდეთ ცოტა უკან და აი იმაზე ვილაპარაკოთ კონკრეტულად რა იდეები არის არსებობს ისეთი როგორ გაჩნდა მიწაზე ცხოვრება. ერთ-ერთი იდეა მე ვიცი, ვის ეკუთვნის არ მახსოვს, შეიძლება ისიც ხოელს. რომ კომეტებიდან, ესე იგი კომეტებში არის აი სწორედ ის ნივთიერებები, რომლისგანაც შეიძლება რომ აი შევქნათ ჩვენი ის პირველადი ელემენტები, რომელიც უნდა შეერთდეს და აი სწორედ თითქოს კომეტებიდან მოვიდა. მართალია ეგ არხსნის იმისაკეც და ის კომეტაში საიდან გაჩნდა, ხო, ცხადია, რასაკვირველია და კიდევ თუ იცი სხვა ისინი რაღაც. აი, კი, კითხვა აქვს, მე მგონი. ხო, კი ბატონო. ნუ მე საერთოდ ეს თეორია მე არ მომწონს მე პირადად, იმიტომ რომ აი კომეტები რო ხო, მეც არ მომწონს, მაგრამ არის ეს თეორია. იმიტომ რომ რაოდენობა იმ წყლის გაცილებით მე მგონი მეტი უნდა იყოს, ვიდრე თან რამდენი კომეტა უნდა დაეჯახოს დედამიწას, რო ეს მარაგი მოიტანოს. მაგრამ არის მე მგონი კიდე ერთი თეორია, რომ თავიდან როცა იქნებოდა მზის სისტემა, პლანეტები შეიძლება სხვა ადგილას იმყოფებოდნენ. ანუ არის მე მგონი ისეთი სექტორი, სადაც შეიძლება მაგალითად წყალი. იმას ვერ ხსნიან, რატო არის წყალი აქ, მე მგონი. იმიტომ კომეტები შემოაქრო, კომეტებიდან მოდიოდა ეს წყალი. კომეტები შორს არიან და იქ შეიძლება იყოს ის თხევადი კი არა. კრისტალური, ხო? ხო, კრისტალური წყალი. იქ შეიძლება იყოს და შეიძლება დედამიწა თვითონ სხვა ადგილას იყოს თავიდან და ნუ შემდეგ ბევრი პლანეტა იყო, არსებობს ესეთი თეორია და ზოგიერთი ერთმანეთს დაეჯახა და ნუ შედეგად როგორღაც განაწილდნენ ესენი ერთმანეთში. ხო. შეიძლება სხვა ადგილას იყოს დედამიწა მაგალითად. ხო, დასაკვირველია და კიდე შეიძლება კიდევ 1000 თეორია შეიძლება მართლა არა, მე კომეტების მართლა არ მომწონს, იმიტომ რომ მე მგონი ეს არასწორი თეორია არის. ნუ ხო, ყოველ შემთხვევაში თეორია არსებობს და ამიტომ კი ვიცი რა არსებობს. იმისათვის რომ ვთქვათ რომ ის არასწორია, უნდა დავასაბუთოთ რომ ის არ არის. ამ თეორიაში ჯერჯერობით აი კომეტების თეორიაში არსებობს ერთი ხელმოსაკიდი, ერთი რეალური ხელმოსაკიდი, რომ ფიქრობდნენ, ნუ არის ხო მარსზე ლაპარაკი, მარს დედამიწა ასე ვთქვათ კავშირზე აი ამ კონტექსში. და ახლა ასტრობიოლოგია ხო თქვია რომ ძალიან ვითარდება ეს დიდი ტემპებით და რეალურად ნაპოვნია ასტეროიდი, ზოგადად მცირე ნაწილი, ნაგლეჯი, რომელიც არის მარსის წარმოშობის. ერთადერთი ხელმოსაკიდი, ერთადერთი რაც დღეს აქვთ ასე ვთქვათ მეცნიერებს, არის აი ეს ერთი ნაჭერი ქვის პატარა. ასაბუთებენ რომ ეს არის მარსის, იმიტომ რომ აღმოჩნდა ამ ქვაში, აღმოჩნდა ძალიან მცირე ბუშტულასავით ჰაერი, ნუ ჰაერი ბჭყალებში. რომ საანალიზი აუღეს, ეს არის ის ატმოსფერო, რაც არის მარსზე. ამიტომ ასე ვთქვათ, თუ მარსი დედამიწა კავშირი არსებობს და შეიძლება იქიდან აქ
ნაგლეჯით მოსული იყო, მაგრამ კითხო მაინც კითხოთ რჩება. X აიდან თუ არის? რომ მე მგონი გაზომეს იმ კომეტაზე რა წყალი იყო და X ხვანაირი შემადგენლობა არის. ხო. მე ეს მე მგონი discover-ს უყურებდით ეს პროგრამას. თუმცა აი სიოცხლის წარმოშობა უკვე დედამიწის ასე ვთქვათ ისტორიის შექმნიდან თუ არ ვცდები დაახლოებით თითქმის საწყის სტადიაზე უკვე ნაპოვნია ყველაზე ელემენტარული ასე ვთქვათ ევკარიოტი, ანუ ქვაში ცხადია ჩაყინული. დასაბუთებულია რომ ეს მართლაც არის იყო ცოცხალი, ანუ პირველი მიკროორგანიზმი. რაც იმას ნიშნავს რომ დედამიწა როგორც კი შეიქმნა, თითქმის მაშინვე შემოვიდა სიცოცხლე მასზე, თითქმის მაშინვე. ხო, თითქმის, ნუ რაღაცა მეათედი მილიარდი წელი, თუ მეასედი მილიარდი წელი. მეასედი რაღაც, ძალიან პატარა შუალები, 100 მილიონი წელი. კი, ეს მართალია და ამიტომ სწორედ კიდევ ერთი თეორია არსებობს, რომ სიცოცხლე შემოვიდა თვითონ მიწიდან, ესე იგი მიწის შიგნიდან. აი, როდესაც ის გაცხელებული იყო ჯერ კიდევ, აი, მაშინ შეიქმნა ის შესაძლებლობა, რომ გაჩენილიყო აი ცოცხალი მიკროორგანიზმები, რომელიც დღემდე არიან შენარჩუნებულები და ჩვენ ორგანიზმში უამრავი ასეთი მიკროორგანიზმი რომელიც არის ისინი რომლებიც იყვნენ თავიდან და ჩვენ მათ გარეშე არ შეგვიძლია ცხოვრება, მათ შეუძლია ჩვენ გარეშე ცხოვრება და ამტკიცეს რომ სანამ ჩვენ გავჩნდით იქამდე არსებობდნენ, მაგრამ პრინციპში იყო თუ არა ეს ევოლუციურად ეს განვითარებული, ეს ძნელი სათქმელია. ძნელი სათქმელია და მით უმეტეს ახლა არსებობს ასეთი ძალიან პოპულარული გახდა აი კრეაციონიზმი და აი ცოტა რამდენიმე სიტყვა ამ კრეაციონიზმის შესახებ თუ შენამის შესახებ. გაჩნია, ესე იგი, კრეაციონიზმიც არის მრავალ მხრივია. იქაც არ არის, ასე ვთქვათ, უნიფორმული არ არის, ერთგვაროვანი არ არის. ჩემი აზრით მე პირადად კრეაციონისტი ვარ, იმში არც ისე რომ მე წამს რომ სამყარო შექმნა ღმერთმა, მაგრამ არ გულისხმობ რომ ამ სამყაროს ლომანება არის რამდენიმე ათასი წელი, აი სწორედ ეს არის ეს რაღაც ექსტრემალური ფორმა კრეაციონიზმის, არის ეს მიმართულება, როცა ასაბუთებენ რომ სამყაროს ლომანება უნდა იყოს ფიქსირებულად იმდენი რამდენიც ასე ვთქვათ ბიბლიის ბუკვალური პირდაპირ წაკითხვით მიიღება, თუმცა ეს ცოტა საკითხავია რამდენად ტრივიალურია ამის გაგება, რატომ არის იქ ბუკვალური, როცა სხვაგან ალეგორიული გაგება საჭირო და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში მეცნიერული თვალსაზრისით ეს სასახაცნობელია რომ რამდენიმე ათასწლოვანი არ არის ამბავი. მე გეთანხმები შე, მაგრამ ეხლა მე რაღაცა ეჭვმაქ რომ ამის მერე ეხლა დამირეკავს ბევრი კრეაციონისტი და თხოვს რომ მოდი გადაცემა გავაკეთოთ და მე დაგიმტკიცებთ. ნახოთ. ოსტოში ერთი რაც შეიძლება ითქვას რომ სამეცნიერო საზოგადოება რომელიც არსებობს ეს საზოგადოება ასტროფიზიკის კონტექსში ვამბობ კრეაციონიზმს, ბიოლოგიურ კრეაციონიზმს ჩემი ეს თქვათ სფერო არც ევოლუციონიზმი მიკ აბსოლუტურად განათლება არ მაქვს. ასტროფიზიკურ კონტექსში და კოსმოლოგიურ კონტექსში სამეცნიერო საზოგადოებაში არსებობს დღესდღეობით ერთადერთი აზრი დასაბუთებული ჯერჯერობით რომ სამყაროს ლომანება უნდა იყოს რამდენიმე ну миллиард წლებს იტლის 10 10 10-თან ახლობლად ეს პრობლემურია კონკრეტულად რამდენი ეს რეალურად დაკავშირებულია ფუნდამენტურ საკითხებთან მაგრამ ის რომ სამყარო არ არის რამდენიმე ათასლოვანი მეცნიერებაში ეს დღეს ტრივიალურია ცალსახაა და პასუხია არა ხო რასაკვირველი ამის გათვლა საკმაოდ ადვილი კარგი დიდი მადლობა ზაზა აქ მოგზანებისთვის შესანიშნავი ლექცია წაგვეკითხე და მე მგონი საინტერესო საუბარი შედგა ალბათ დამეთანხმებიან ჩემი სტუდენტი სტუმრები. დღეს სტუმრად იყო ზაზა ოსმანოვი, ძალიან საინტერესო თემით. ამით ვამთავრებთ ნახვამდის. მე გიამაჩაბელი ვარ.